25 წლის წინ მართლაც უნიკალური რამ მოხდა ის, რომ ფაქტიურად ყოველი მეოთხე მაცხოვრებელი ამ ქვეყნებისა, ესტონეთის, ლატვიის და ლიტვისა გამოვიდა და დადგა ქუჩაში. ყოველი მეოთხე ადამიანი გამოვიდა და გამოხატა პროტესტი იმპერიის წინააღმდეგ, დააფიქსირა თავისი პოზიცია და არ მოგატყუებთ მაშინაც კი და დღემდე ერთგვარი შავი შურით ფშურდა ამ ქვეყნების, ამ ხალხის, ამ ბრძოლის უნარიანი თავისუფლების მოყვარული ხალხის ფშურდა იმიტომ, რომ მათ მოახერხეს ორი რამ, რაც ჩვენ ვერ მოახერხეთ. მოახერხეს მაშინ და დღეს არიან იქ, სადაც არიან ზუსტად ამის გამო. მათ მოახერხეს ჰქონოდათ შიდა ერთიანობა საერთო მტრის წინააღმდეგ და მათ მოახერხეს ის, რომ მათ ჰქონოდათ რეგიონული ერთიანობა, ასევე საერთო მტრის წინააღმდეგ. სამწუხაროდ 99 წლიდან მოყოლებული ჩვენ ქართველებმა შევძელით ის, რომ იმპერიის გადმოგდებული ყველა სათხოვარა გადავყლაპეთ და ყველა ხაფანგში გავებით. დღემდე გრძელდება სამწუხაროდ ეს რეალობა, ის რომ რეგიონში სამწუხაროდ ჩვენ ქვეყნებს, სომხეთს, საქართველოს, აზერბაიჯანს, ჩრდილოკავკასიას მოხდა ის, რომ ცოტა განსხვავებული გეოსტრატეგიული და გეოპოლიტიკური ინტერესები აქვს. ეს ჩვენი ბრალი არ არის, მაგრამ ისაც ჩვენ ხელშია, ჩვენი შიდა საერთო ერთიანობა დღემდე არ არის სამწუხაროდ სახეზე. დღეს ეს ბრძოლა გრძელდება, დღეს ეს ბრძოლა არ დამთავრებულა. ეს ბრძოლა ფაქტიურად გადადის აქტიურ ფაზაში, დასკვნით ფაზაში. ის რაც მოხდა 91 წელს, ეს იყო იმპერიის რღვევის ალბათ პირველი ეტაპი, მაგრამ იმპერია არ დანგრეულა, იმპერია შენარჩუნდა და ამას სამწუხაროდ ჩვენმა დასავლელმა მეგობრებმა თავის დაუნებურად შეუწყეს ხელი, რადგან მათ ჰქონდათ ის ილუზია, რომ მოხდებოდა ამ იმპერიის მოდერნიზება, შეიძლება ცოტა ცივილიზებულ სახეს მოხდებოდა მისი გადემოკრატიულება, რაც ბუნებრივია. ჩვენ თავიდანვე ვიცოდით, რომ ეს ვერ მოხდებოდა, აპრიორი შეუძლებელი იყო. დღეს დადგა საბედნიეროდ ის ეტაპი, როდესაც დასავლეთმა გააცნობიერა ის, რასაც ჩვენ თავზე ვიწვნევდით ამდენი წლის განმავლობაში, დასავლეთმა ყველაფერს თავისი სახელი დაარქვა, ერთიანი ფრონტით გამოდის იმპერიის წინააღმდეგ, ჩვენ კი აღმოჩნდით იმ სამწუხარო მდგომარეობაში, როდესაც ის რისთვისაც ჩვენ სიზღვრიდით, ის რისთვისაც ჩვენ ვიბრძოდით, ის როცა დასავლეთმა ეს ყველაფერი აღიარა, ჩვენ აღმოჩნდით მეორე ნაპირზე. ჩვენ აღმოჩნდით იმ მდგომარეობაში, როცა ჩვენი ხელისუფლება ეძახის, რომ ჩვენ ამ სანქციებს არ უნდა შეუერთდეთ და მეტიც რომ ეს სანქციები თავისთავად რუსეთის წინააღმდეგ არ არის თურმე გამოსავალი. ეს არის ჩვენი მთავარი პრობლემა, ეს არის ჩვენი მთავარი გამოწვევა.